Kavarcı başı. Tek olsa da. Datan oyla. Mokka diyor bu. İyice kinolar gel. Kamarcıba. Kamarcıba. Uff. Mavisyon sesi hesbeki yetkin adı fakit mu miktak. Teli gamesi yer ulu zaliyen gami girdi. Lakin. Moide ne paspor debi. Kaygı getebuli, resme göre persiyat olsun. Dediğim adlı vadet. Ya git rasma. Ara peri. Mepes tahtayız gamut sılası o davu birep, salperçi metodan zamanı bir yotkali. O me götürmesi. Ge götürmesi. Zaliyen kapı girdi. Kaç ve garen dobi. Dili sift giliye saçiro. Mora ara uçsuz, troni mefobeno. Data, ერთი საქმეა კიდევ. გეცოდინება ჩვენი გაქცევის შემდეგ, ვინც კი დარჩა, სხვადასხვა ციხეებში გაგზავნეს. ვიცი. ახლა ისევ თბილისში უყრიან თავს. გასამართლებას უპირებენ. კომოდოვის და კვიმსაძის სასამართლოზე გასვლა არ შეიძლება. სახჭობელაზე გაიყვანენ. ერთი სიტყვით თუ გზაში არ ვიხსენით, როდის უნდა გადაიყვანონ? მაგას დავადგენ და შეგატყობინებ. შენს ადგნა ხავს კაცი. აა, თვითონ ეცემნება. შევთანხმდითაბა. Unda წავიდე დათა. Ამაღამვე უნდა დავრუნდე როგორმე. Ამ პასპორტებს ხალხი ელოდება. 7-8 ზღვარცხა. შენ იმედი მაქვს. დიდი მადლობა. აღარ. Vino ეს კრუმუნჯი ლოქია. ადრე არ მინახავს აქ. ხრუ არა ეძმები. Უნჯია ყველაფერი ესმის. ენა მოგლიჯეს ციხეში ღალატისათვის. შენ რომ უკანასკნელად იყავი აქ და პატიმრებს რომ უმუშავებდნენ. აგე გზაზე. უფროსი ზედამხედელი ყავდათ ერთი იმ პატიმრებს. მოვიდა. ნამეტანი წესიერი კაცი. გამოცდილი ლაგია თავისუფლდება ჩემსას. ცოლის საყვარელი დაჭრა და იმისთვის იჯდაო. გვარი რომ ითხრა მიხვდი ვიზედაც ველაპარაკებოდ. აბა იმას ხომ არ ვიფიქრებდი. ზედამხედელი ასტიანას იბრალულით ატყუებს მეთქი. პოლიციას თავისი კაცის სკოლაში ერდებოდა ჩემსას. ავი ყვანე და არის ახლა აქ. რა დაავალეს მაგ მამაძახს თვით? თიყვაძაძვამ თვეში რამდენი ულფა ხაშლამა ივაჭროს. კარგად დაგვითვალე და შეგვატყობინეო. ასტიანას ამისთვის არ შემოგზავნიდნენ ცხადი ეს. მთავრობას რო ემალება ისეთი კაცები თუ ნახო მოდი დაგვითხარიო არც ამისთვის უნდოდათ ასტიანა აქ. 30 ვერსია ოქავლამდე. რომ უნდოდეს კიდეც ვიზ და როგორ უნდა შეატყობინოს ასტიანა ვრამე? ხო. ჯაშუშა რა მაგ? კლელია. რაიცი. ჯერდი სულელია და სულელია დილად კლას კაც კი იცი შენ მაგ მერე სამუშაოდ რომ მიიღე
პატარა ხანმა გაიარა მას, მერე გავაგზავნე სოფელში საქმეზე, ბარგი გაუჭრიგე. საწამლავი უკვე. საწამლავი. როგორ შე? კოლელია. სანამდე მიიღებდი კამდე მიხვდი ამას მე? ასინდელა. გამარჯობა შენ. მიხედე იქ წერენ. ბოდგო ყალთავა და რაჟა სარჩიბელი არიან. რა უნდათ მაგათ ერთად? აჰ. აი სახვიზე არ იქნებიან მოსული. პატარახანს მე გამოხვალ დათა. მიმხედა ვითაურობას და ახლავე მოვა. ახლავე ბატონო, ახლა. დაგარია? ჰა. ჰა? მისი? ასიანა, табаки მოიდანე. ზაქარია, ჩვენს კენომზის ზურგით ისა დათათუთაშია, ხომ? არ ვიცი როგორ დასხდა, ახლავე შევხედა. ნახე, ნახე. ხო, ჯერებიანი ბოდგო ყვალთავა და აქე ზურგით რომზის ჩვენსკენ ისა დათათუთაშხი. კარგად ემსახურეთ მაგათი ჯაჯღანისტავი არ ამან. ხო, ხო. ასტიანა წავუღეთ აბახი. ღინო ჩამოუსხი. ალექსანდროული. დროზე ახლა. ჰა. ჩარ. თივა მართლა დათათუთაშხია ეს კაცი. რაღაც აღელგობრი ჩახართ იყო ბატონო. არ მინდოდა შენ შეწუხება დათა. შეიძლება ხმაური ატყდეს აქ. ატყდეს თუ გჭირია? გჭირია. ვინ მოიტანე ბიჭო? Али, вот он. Марилера, супразе. Марилера, Майдана, синеме. Марилера, Майдана, супразе. Давили, эскуно. Давили, эскуно. Тихла. შენი ფეხი ჩამაათრია და დამილია ესხუნა! თიხვა! თიხვა! გამოეთრია გარეთ!
დაალევი ნასტიონო. თიყოა! კარი, კარი. არ გახვიდეთ. რა გინდა ბოდღო? დათა ბატონო, მითხარი რომ არ იცოდი ეს. მითხარი რომ არ იცოდი ეს უღანათობა. დათა თუ დაშრია. ты дата шанс мы соглава дром шема матча часа стен он дагет кочанцы самас то обиревти цеси цеси чер цеси я сакме да мере сакме я сакме